ნაკლები მაქვს უსმინეთ ნინო ბურჯანაძეს დემოკრატიული მოძრაობის ლიდერს თუ არა მე გეტყვით რომ ის აპირებს ირაკლი კობახიძეს სასამართლოში უჩივლოს და ამ გადაწყვეტილების საფუძველი არის პარლამენტის თავმჯდომარისა და საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარის გადაწყვეტილება რომელმაც ერთი დღით ადრე კომისიის წევრთა რაოდენობა შეამცირა და გაცხრილა იმ პოლიტიკოსებისგან რომლებმაც ბოიკოტი გამოუცხადეს კომისიას რა მსვლელობა ექნება ამ პროცესს როგორ ფიქრობთ ნინო ბურჯანაძე ირაკლი კობახიძის წინააღმდეგ მოგესალმებით, მოგესალმებით ერემაყურებელს. პირველ რიგში დიანა, მინდა მოგილოცოთ დაბადების დღე. დიდი მადლობა. ვიცურთ, არ შემიძლია კომპლიმენტიც არ გაგიკეთოთ, რომ თქვენ ზანდებით ნამდვილად ქართული ჟურნალისტიკის ერთ-ერთი თვალსაჩინო სახე და ყოველთვის სიამოვნებით ვიღებთ თქვენს გადაცემებში მონაწილეობას. ძალიან დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის. ქალბატონ ინოს პრესკონფერენციას, ხა სიმართლე გითხრათ, კარგად არ მისმენია, მაგრამ თქვენი კითხვიდან მივხვდი, რაზეც არის საუბარი. ის რომ კომისიის ბოლო სხდომის წინ ესეთი ბრძანება იქნა მიღებული, ეს განპირობებული იყო თავად ამ ოპოზიციური ჯგუფების პოზიციებისგან. თუ ვინმე ფიქრობს, რომ ეს რაღაც მანიპულაციის შეიძლება ემსახურებოდეს, ამას ძალიან მარტივად ციფრებითაც აგიხსნით. კონსტიტუციის პროექტის მხარდაჭერა მოხდა 53 საკონსტიტუციო კომისიის წევრის მიერ. წინააღმდეგ მისცა 8 ხმა. თავდაპირველად 73 წევრი იყო, ანუ ქორუმი ისედაც იყო 37. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 53-ით მოხდა კონსტიტუციის პროექტი. მაგრამ წინააღმდეგი 8 იქნებოდა და არა 73-ს გამოკლებული 53, ანუ 30 კი არ იქნებოდა წინა 8 კი არ იქნებოდა წინააღმდეგი 30 და ბევრად უფრო შესადარებლად თქვათ მინიმალური სხვაობა და სხვა სურათი დაიდებოდა, არა? არა, რა თქმა უნდა, ეს ისე არ არის, აგიხსნით. ეხლა 13 წევრმა დატოვა, ხოლო 60 წევრი იყო სრული შემადგენლობა კომისიის და 60 წევრიც ადამიან ყველა არ ყოფილა კომისიის ხდომაზე. ანუ რეალურად ეს 13 წევრი მათთან დაკავშირება მოხდა კომისიის ხდომის წინა დღეს, მათ კიდევ ერთხელ თხოვეს, რომ თავისი პოზიცია დაეფიქსირებინა და მათქვეს, რომ ისინი უარს ამბობენ კომისიის საქმიანობაში მონაწილეობაზე, ანუ ისინი არც მოვიდნენ კომისიის ხდომაზე. პირიქით, ჩვენ ამისკენ მოუწოდებით მათ, რომ მოგბრძანდით კომისიის ხდომაზე და თუ არ ეთანხმებით რაღაცას წინააღმდეგ მიეცით გადაწყვეტილება თქო. ანუ კომისიის ხდომაზე არც მოვიდოდნენ, ანუ მათ ხმები ვერ აღარ მოეწონათ. აი რომ მოეფიქრებინათ და შაბათს მოსულიყვნენ ხდომაზე, ისინი ხომ უკვე ამორიცხული ყავდათ კომისიის წევრობის სიიდან. ეს გითხარით სწორედ, რომ ვიდრე ეს ბრძანება იქნებოდა მიღებული, მათთან დაკავშირება მოხდა, კიდევ ერთხელ მათი პოზიცია მოვისმინეთ, როდესაც ცალსახად განაცხადეს, რომ ისინი უარს ამბობენ კომისიის ხდომაში მონაწილეობაზე, მხოლოდ ამის შემდეგ იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. აქ რაიმე სამართლებრივი თვალსაზრისით სწორი გადაწყვეტილება იყო, კიდევ ერთხელ გეუბნებით. ეს უნდა მოხდარიყო, სხვანაირად უბრალოდ სამართლებრივად გამომართლებელი იქნებოდა. შედეგის თვალსაზრისით არანაირი მნიშვნელობა ამას არ ქონდა, ესეც აღხსენი, ხო და არ ვიცი რა სხვა. ბატონ გიორგი, წინა პარლამენტში, აი წინის წინა პარლამენტში. არაფერი შედეგი ამას არ ექნება. წინის წინა პარლამენტში ლეიბორისტული პარტია მაგალითად ქონდა შესაძლებლობა პარლამენტის წევრებად ითვლებოდნენ და არც ერთ ხდომას არ დასწრებიან, ანუ ბოიკოტის რეჟიმში ჩაატარეს მთელი საპარლამენტო ცხოვრება იმ ვადის. მაშინ პარლამენტის თავმჯდომარეს რა უნდა ექნა? ისინი გაერიცხა პარლამენტიდან? ნუ ეს პროცედურული საკითხია, რასაც თქვენ მეუბნებით. ზოგადად პარლამენტში ესეთი წესი არსებობს, რომ შეიძლება ახლა მე როგორც პარლამენტის წევრმა 100 განცხადება გავაკეთო, რომ პარლამენტის საქმიანობაში მონაწილეობას არ ვიღებ და ბოიკოტირებას უცხადე, მაგრამ თუ განცხადება არ დავწერე და წერილობით არ მიმართე პარლამენტს, რომ ვაპირებ პარლამენტის რომ თხოვნით, რომ ჩემი უფლებამოსილება შემისწრეს, პარლამენტში ვერანაირი პროცედურები ვერ დაიწყება. ანუ ის რომ ისინი თქვა ფერიანხვის გამოებაში იყვნენ პარლამენტ ეს წევრები ეს განპირობებული იყო იმ პროცედურებით, რომელიც რეგლამენტით არის გათვალისწინებული. აქ ამ შემთხვევაში სხვა სრულიად განსხვავებული შემთხვევასთან გვაქვს საქმე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ დეტალებში შესვლა უბრალოდ არც არის საჭირო, იმიტომ რომ შედეგის თვალსაზრისით არაფერი არ შეიძლება. დეტალებში თქვენ შეგიყვანთ დემოკრატიული მოძრაობის სარჩელი ირაკლი კობახიძის წინააღმდეგ 37.
კი ბატონო, მიმართონ სასამართლოს, ვერანაირ ამაში რაიმე პრობლემას ვერ ხედავ. მათი უფლება სასამართლოს მიმართავენ თუ არა, მიმართონ დაწუნებული ვარ სასამართლოს მიიღე შესაბამის გადაწყვეტილებას. მაშინ ესაც სამართლებრივად სწორი გადაწყვეტილება იყო მიღებული და შედეგის თვალსაზრისით კიდევ ერთხელ მიმორებ, შედეგის თვალსაზრისით საერთოდ არანაირი მნიშვნელობა არ ქონდა. ანუ ყველანაირი ეჭვი თუ კი ვინმეს რამე შეიძლება ქონდეს ამასთან დაკავშირებით, უბრალოდ უსაფუძვლო არის. Baton Georgi, prezidentis administratsiis pozitsia movismine chven rom shesustebuli tavdatsva ara informirebuli ufunktsio mtavarsardali da ugulvebel qopili amomrchevlis upleba. Dges aseve gadavkhedera shefasebebs komentarebs konstitutsiis proektan dakavshirebit iseti ekspertebits romlebits ararian zalian mkvetrebi otsnebis tsina agdek, anu ararian ar pozitsionireben radikalur, tskvet radikaluri ტექსტებით ისინიც კი ამბობენ რომ მივდივართ ერთპარტიულობისკენ მაგალითად რამას საყვარელიძე რომ მივიღებთ საბჭოთა კავშირს ვახტანგ ძაბირაძე ამბობს რომ უფუნქციოდ რჩება პრეზიდენტი მას მხოლოდ ერთი პარტია აირჩევს და ის ვერც გამაერთიანებლის ფუნქციას ვერ შეასრულებს ანუ ძალიან ბევრი უარყოფითი შეფასება პოლიტიკური ძალებისგან საექსპერტო წრეებისგან და პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან თქვენ როგორ შეძლებთ ამ კონსტიტუციის ირგვლივ ვის კონსენსუს მოახერხებთ ასეთი ძაფრი კრიტიკული შეფასების დროს პროცესში? მე ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ უმეტეს შემთხვევაში, როდესაც კრიტიკას ვისმენ, ამ კრიტიკას არ ახლავს რაიმე სამართლებრივი არგუმენტები. ეხლა, როდესაც საუბარი არის პრეზიდენტის შესუსტებაზე, უნდა თქვა რატომ სუსტება. იგი, როდესაც საუბარი არის, თქვა, აი მაგათ პრეზიდენტის განცხადებაში იყო, ხო? როდესაც თითქოს ეს მოდელი არ იძლევა ბალანსის შესაძლებლობას ხელისუფლების განშტოებებს შორის. არ და პირიქით არის ინდივიდუალში დღეს დაუბალანსებელი სისტემა ახალი რეგულაციებით იქნება დაბალანსებული. ხო უნდა თქვა, აი რას გულისხმობ ამაში? აი რატომ არის ეს დაუბალანსებელი? ან თუ თვითონ პრეზიდენტი პირდაპირ ეს თუ უნდა აიჩეს, რატომ უნდა აიჩეს? ან თქვა ეს სისტემა, რომელზეც გადავდივართ, საარჩევნო სისტემა თუ არის უსამართლო, რატომ არის უსამართლო? ანუ ძალიან ბევრი კითხვები შეიძლება. აი მაგალითად, მე მაქვს არგუმენტი. ერთი პარტიის მიერ არჩეული და ერთი პარტიის მიერ ინიცირებული პერსონა პრეზიდენტის პოსტზე ბევრად უფრო ეს თქვა პარტიული კანდიდატი იქნება, ვიდრე საერთო საყოველთაო არჩევნების პროცესში წამოყენებული კანდიდატები. აი უკვე საზოგადოება შეცდომაში შედის, როდესაც ამობენ რომ ერთი პარტიის მიერ არჩეული პრეზიდენტი იქნებაო. ეხლა უყურეთ როგორი მოდელი არის იმისათვის, რომ ამა თუ იმ პოლიტიკურმა გუნდმა მოახერხოს და ამ ახალი ესე ვთქვათ ირიბი წესის მიხედვით მისთვის სასურველი კანდიდატი იყოს პრეზიდენტად არჩეული, ჯერ უნდა გაიმარჯოს საპარლამენტო არჩევნებში, რომელიც ჩატარდება პროპორციული წესით, არა იმ წესით, როგორც აქამდე მოქმედებს. მეორე უნდა გაიმარჯოს თვითმმართველობის არჩევნებში, ან პირიქით, ჯერ თვითმმართველობის, მეორე საპარლამენტო. და თვითმმართველობის არჩევნებში ისიც თვითმმართველობის არჩევნების იმ ნაწილში, რომელიც პროპორციული წესით ტარდება. და ამის შემდგომ ამ ორი არჩევნების შედეგად გამარჯვებულ პოლიტიკურ გუნდს ექნება რეალური შესაძლებლობა, რომ მის მიერ ესე ვთქვა დასახელებული კანდიდატი გახდეს პრეზიდენტი. ეს ერთი პარტია იქნება. არ არის, ხშირად ამბობენ რომ ხო ერთი პარტია იქნება, შეიძლება თქვენ იყოს სხვა იყოს, მაგრამ ის ერთი პარტია გამარჯვებული ძლიერი, რომელსაც შეიძლება ინიცირება და გასაგებია, ეს არის საპარლამენტო და თვითმმართველობის არჩევნებში გამარჯვებული გუნდი. თეორიულად შეიძლება ესე მოხდეს, რომ მაგალითად საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვო, თვითმმართველობის არჩევნებში დამარცხდე და გადაწონოს ესე თქვა ხმებმა იქითკენ, აი ვინც თვითმმართველობის არჩევნებში გამარჯვა. ანუ ეხლა ისეთი მიდგომა, რომ ყველა შემთხვევაში ვინც გამარჯვებს იმისი მაგ იგივე ლოგიკას გეტყვით, ეხლა თუ გუნდი საპარლამენტო არჩევნებში იმარჯვებს და თვითმმართველობის არჩევნებში იმარჯვებს, როგორ ფიქრობთ, საპრეზიდენტო არჩევნებში ვერ გამარჯვებს? ანუ ლოგიკა არ არის ისინი იმაში, რაზეც ისინი საუბრობენ. საპრეზიდენტო არჩევნებში ყოველთვის იმარჯვებს. აი ამ ლოგიკას, რომელსაც უმრავლესობა ხედავს პარტიული მხარდაჭერა. ბატონ გიორგი, უმრავლესობა რა ლოგიკასაც ხედავს? ამ ლოგიკას ვერ ხედავენ ვერც ექსპერტები, ვერც პოლიტიკური ძალები, ვერც პრეზიდენტის ადმინისტრაცია. რა არის ეს ლოგიკა ასეთი, რომ თქვენ ხედავთ მხოლოდ უმრავლესობა ხედავს და კიდევ რამდენიმე პირი, რომელიც საკონსტიტუციო კომისიაში თქვენთან ერთად მხარს უჭერდა პროცესს?
ყველას აი ამ ესე ვთქვათ პროცესში მოთამაშეებს აქ რაღაცა აი თავისი სუბიექტური მხარე და სუბიექტური ინტერესი თუ შეიძლება ესე ვთქვათ პოლიტიკურ ჯგუფებში ოპოზიციურ პოლიტიკურ ჯგუფებში მე ვხედავ იმ სუბიექტური ინტერესს რომ ამ თემით ძალიან ესეთ კარგად სპეკულირებენ თუ შეიძლება ესე ვთქვათ და როგორც წესი არგუმენტი არის ის რომ აი ხალხს ერთმევა თითქოს ეს უფლება რაც არის სრულად აი საზოგადოების შეცდომაში შეყვანა და იმავდროულად ეს არის ერთ-ერთი თემა რომელთაც ისინი ალბათ ფიქრობენ რომ შეიძლება ხელისუფლება დააზიანონ. მე თუ მკითხავთ მათთვის, აი პოლიტიკური ჯგუფებისთვის თავარი თემა სხვა რამეა. მათთვის თავარი თემა არის პროპორციული საარჩევნო სისტემა და ის დეტალები, რაზეც იქ არის საუბარი. თორე მე თუ მკითხავთ ამ თემაზე განსაკუთრებული პოზიცია არ ამგონია რომ ამაზე კონდეთ სიმართლე რო თქვა. და პრეზიდენტის პირდაპირ გაუნაწილებელი მანდატების ბედზე. მათთვის პრინციპული არის ეს. ბონუსზე რომელსაც გამარჯვებული პარტია იღებს ვენეციის კომისიას არ არის გამორიცხული პირველადი კომენტარებიც ჩანს უკვე ქართული მხარის მიერ გაკეთებული რომ შესაძლოა ამაზე კონდეს მძაფრი რეაქცია. ვენეციის კომისიის პოზიცია იქნება რაღაცის შესასრულად თქვენთვის გადამწყვეტი თუ თქვენთვის გადამწყვეტი უნდა ყოფილიყო პოლიტიკური ძალების პოზიცია. გასაგებია რომ ისინი ოპონენტები არიან თქვენი და შეიძლება არ გიყვართ არც მათ აზრებზე გიждდებით, მაგრამ მაინც პოლიტიკური კონსენსუსის ნიშნები იქნებოდა ამ კონსტიტუციაში, არა? მე ერთი რამე მინდა თქვა და საზოგადოება მას ძალიან კარგად უნდა გაიგოს, რომ ჩვენ ახლა დღეს გვაქვს აი სრულიად განსხვავებული ვითარებასთან შემხებლობა და რას გულისხმობ, რომ ესეთი მდგომარეობა, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ რაზე, რომ ხელისუფლებამ და მართლმა გუნდმა, ესე ვთქვათ, სუბიექტური ინტერესების დათმო ოპოზიციური ინტერესების სასარგებლოდ, შეიძლება ესე ითქვას. კერძოდ, რას გულისხმობ ამას? დღეს საუბარი არის არა ვთქვათ მაჟორიტარული სისტემის, პროპორციული სისტემის ჩანაცვლებაზე, არამედ ეს გადაწყვეტილება მიიღო საკონსტიტუციო კომისიამ და ჩვენ თქვით რომ ის რაც ამ მთელი ამ 10 წლეულების განმავლობაში ალბათ იყო სალაპარაკო თემა და ამ პირიქით საერთოდ არ საუბრობდნენ წინა ესე ვთქვათ შემთხვევებში უბრალოდ თემათაც კი ვერ იყო ეს ქცეული, მაგრამ ყოველთვის როდესაც საუბარი იყო პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლაზე, აი ეს გადაწყვეტილება მიიღო ხელისუფლებამ. მიუხედავად იმისა რომ სულ არ მიმაჩნია რომ ის სისტემა რომელიც ახლა მოქმედებს საარჩევნო სისტემა რაიმე თქვათ საერთაშორისო სტანდარტებთან არის შეუსაბამო, მაგრამ სუბიექტური ინტერესები დავთმეთ, გადავდგით ნაბიჯი, ესე ვთქვათ, ოპოზიციური ჯგუფების სასარგებლოდ. ანუ მაჟორიტარული სისტემის არსებობის შემთხვევაში 73 ხმის წაღების შანსი ჰქონდათ და ამ სისტემით ახლა 30-ისაც არ ჰქონდეთ, ან 35-ისაც. ასეთი მიდგომაა ასეთ შემთხვევაში? არ არის ესეთი მიდგომა, ესეთი მიდგომა არ არის. აი გავა დამთავრებინე და ვიტყვი. თუ ვინმე ფიქრობს რომ ასე ვთქვათ კონსენსუსი მხოლოდ ხელისუფლების მხრიდან კომპრომისი უნდა გამოიხატებოდეს, ძალიან ცდება. დიახ, ჩვენ სუბიექტური ინტერესებიდან გამომდინარე რაღაც რაღაცებს დავთმობთ, მაგრამ ვერ დავთმობთ ვერაფერს, ერთი ნაბიჯით უკან არ დავიხევთ იქ სადაც თვლით და მიგვაჩნია რომ შეიძლება ქვეყნის ინტერესები დაზიანდეს. და როდესაც საუბარი არის იქ პროპორციულ საარჩევნო სისტემაში რაღაც გარკვეულ ასე ვთქვათ ვარიაცია ზე ბარიერთან მიმართებაში და ასე შემდგომ, ეს არის ეს ყველაფერი ჩვენი ხედვით და ჩვენ ამას ძალიან მეჯერ მე პირადად მისაუბრია ეთერშიც და თითოეულ ჩვენ წარმოადგენელი ამას ძალიან გასაგებად ჩემი აზრით ხსნით, რომ ყველაფერი ეს ემსახურება იმ ლეგიტიმურ მიზანს, რასაც ნებისმიერი პროპორციული საარჩევნო სისტემა უნდა პასუხობდეს და რასაც ქვია სტაბილურობა. ეს რომ ესე არ იყოს, აი მარტივად გეტყვით რა, ეს რომ მხოლოდ პროპორციულობა და პლურალიზმი რო იყოს საარჩევნო სისტემის მიზანი, არცეთ ქვეყანაში ბარიერი არ არსებობდა და პირდაპირ ყველა პარტია მიიღებდა იმდენ მანდატს, რამდენი ხმაც მიიღო. გულისხმობ ამ ბარიერის ესე ვთქვათ კომპონენტს ამ შემთხვევაში. იქნებოდნენ პარტიები წარმოდგენილი ერთი პარლამენტის წევრი, ორი პარლამენტის წევრი და ასე შემდგომ, მაგრამ ფაქტიურად ყველა სახელმწიფოში, სადაც პროპორციული სისტემა მოქმედებს, არსებობს ბარიერები და ძალიან ბევრ სახელმწიფოში არის 5%-იანი ბარიერი. ეხლა როგორ შეიძლება ამის ეს ვინმე უარყოს ესეთი რამე? დავალოდოთ რა ტიპის ეს ვთქვათ რეკომენდაციები იქნება სტრასბურგიდან, ვენეციის კომისიიდან და ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან ერთად დებატებში ყოფილიყავით, თუმცა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გვითხრეს რომ ამ ეტაპზე ისინი დებატების რეჟიმში უმრავლესობასთან ეთერში ურთიერთობისგან თავს შეიკავებენ. დიდი მადლობა გიორგი კახიანს სტუმრობისთვის. პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან მე არ მომისმენია არც ერთი სამართლებრივი არგუმენტი და დებატებში როგორც ჩანს მოუწევთ ამ
არგუმენტებზე საუბარი და იმიტომ ამბობენ უარს დებატებში მონაწილეობაზე. კარგი, ჩვენ კიდევ ერთხელ შევთავაზებთ მათ. რომ მომეცით შესაძლებლობა. დიდი მადლობა გიორგი კახიანს, რომ იყო ჩვენი სტუმარი. ეხა ჩვენი სტუმრები იქნებიან ვასილ გონაშვილი, კონსტიტუციონალისტი, ირაკლი ტაბლიაშვილი.